გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. მედია კამპანია პრეზიდენტ ობამას წინააღმდეგ ამერიკის დაზვერვის ყოფილი თანამშრომლები ბარაქ ობამას წინააღმდეგ მედია კამპანიას იწყებენ. ისინი პრეზიდენტს ბინ ლადენის ლიკვიდაციით ტრაბახში და საიდუმლო ინფორმაციის გადინებაში ზდებენ ბრალს. 22-წუთიანი ფილმი, რომლის პრემიერას 15 აგვისტოს იგეგმება, ობამას კრიტიკაზეა აგებული. თეთრი სახლი ბრალდებებს უარყოფს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიაჩნიათ, რომ წამოწყებული კამპანია პოლიტიკური ხასიათისაა. ომში გამოვუცხადოთ იაპონიას, ასეთი რადიკალური მოწოდება დღეს პეკინში საპროტესტო აქციაზე გაისმა. მეორე მსოფლიო ომში იაპონიის დამარცხების 67 წლისთავზე ჩინელებმა იაპონიასთან ტერიტორიული დავა გაიხსენეს. ერთდროულად ორი საპროტესტო დემონსტრაცია იაპონიის წინააღმდეგ. ძირს იაპონური მილიტარიზმი. ამ ლოზუნგით პეკინსა და ტაიპეიში ტოკიოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებთან საპროტესტო დემონსტრაციები გაიმართა. იაპონიასთან სადაო დიაოის კუნძულების დაცვის ფედერაციამ პეკინში გამართულ აქციაზე ტოკიოს წინააღმდეგ ომი მოითხოვა. ჩინეთის რიუკიუს და დიაოის კუნძულების ოკუპაციის შემდეგ იაპონიას ახლა აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში ტერიტორიების მიტაცება სურს. იაპონია მონსტრი, ეშმაკი და მხეცი, ამიტომაც უნდა გავანადგუროთ. ამით ჩინელებს დავიცავთ. მოუწოდებთ ჩვენს ხელისუფლებას იაპონიას ომი გამოუცხადოს. დავიბრუნოთ კუნძულები, გავამათრახოთ მოღალატეები და გავაუქმოთ ჩინეთ-იაპონიის ხელშეკრულება აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვის შესახებ. უფრო რბილი განცხადებები გაკეთდა ტაივანში. როიტერის ინფორმაციით, იაპონიის წარმომადგენლობასთან შეკრებილი 100 მომიტინგე სადავო კუნძულების ტაივანისთვის გადაცემას ითხოვს. სამწუხაროდ ძალიან სუსტი მთავრობა ყავს. აქციის გარდა სხვა აღარაფერი დაგვჩენია. ჩვენი ჯგუფი ძალიან პატარაა, მაგრამ გვინდა ხმამაღლა ვთქვათ, რომ თუ ჩვენს მოთხოვნებს არ გაითვალისწინებენ, ტაივანი გაქრება. იაპონურად სენკაკუს, ჩინურად კი დიაოის დაუსახლებელ კუნძულებზე ნავთობისა და გაზის დიდი მარაგია. გარშემო სხვა კი თევზით ამდიდარი. სიტუაცია მაშინდელ დაიძაბა, რაც გასულდა იაპონიის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ტოკიო კერძო მესაკუთრისგან კუნძულების შესყიდვას აპირებს. 2008 წელს იაპონია და ჩინეთი შეთანხმდნენ, რომ სადაო ტერიტორიაზე გაზის ჭაბურღილებს ერთობლივად აითვისებდნენ, მაგრამ მოლაპარაკება 2010 წელს შეიშალა. იაპონიამ ჩინეთი გაზის უკანონო მოპოვებაში დაადანაშაულა. ჩინეთის და ტაივანის გარდა იაპონიის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია გაიმართა სამხრეთ კორეაში. სეულში შეკრებილი 200 დემონსტრანტი ტოკიოსგან ბოდიშის მოხდას და კომპენსაციას ითხოვს. საქმე ეხება მეორე მსოფლიო ომის დროინდელ ძალადობის ფაქტს. კორეელების მტკიცებით 200,000 კორეელი ქალი იაპონელმა სამხედროებმა საროსკიპოებში ძალით წაიყვანეს და მათ კომფორტის ქალებს უწოდებდნენ. დღევანდელ აქციას ძალადობის მსხვერპლი ქალბატონებიც დაესწრნენ. თუ იაპონია ბოდის მოიხდის და ზარალს არ გვინაზღაურებს, ჩვენ მორალურად აღარ დავიტანჯებით. იმედია, ჩვენი მთავრობა იაპონიისგან კომპენსაციას მოითხოვს. ორი აფეთქება დამასკოში გაეროს დამკვირვებელთა სასტუმროსთან საწვავ მზიდი მანქანა აფეთქდა. დაჭრილია 3 ადამიანი, მომხდარი დაგმო სირიის საგარეო საქმე და სამინისტრომ. დამასკო გაეროს ტერორისტების წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებს. ეს ტერორიზმია და უნდა შევაჩეროთ. საერთაშორისო საზოგადოება ტერორისტებს უნდა ებრძოდეს. ტერორიზმის წინააღმდეგ უნდა გავერთიანდეთ. სირიელ ტოლვილებს საერთაშორისო თანამეგობრობისგან მეტი დახმარება სჭირდებათ, აცხადებს გაერო. ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის შეერაღებული დაპირისპირების გამო მოსახლეობა მასობრივად ტოვებს სირიას. ბოლო მონაცემებით ომს გამოქცეული 150,000 სირიელი თავს მეზობელ სახელმწიფოებს აფარებს. სირიელი დევნილების რაოდენობა დღით დღე მატულობს, რაც მათ მდგომარეობას კიდევ უფრო აუარესებს. დონორი ორგანიზაციები მხარში უდგანან ლტოლვილებს და ჰუმანიტარულ დახმარებას გზავნიან ჩასახლებულ რეგიონებში. საჭიროა ამ დახმარების გაზრდა. იაპონიაში მეორე მსოფლიო ომის დასრულების 67 წლისთავი აღნიშნეს. ცერემონიას 6000-მდე ადამიანი დაესწრო, მათ შორის იმპერატორი და მთავრობის წევრები. მინისტრების ნაწილმა იასუკუნის მემორიალიც მოინახულა. იასუკუნის რეგიონის ბევრი ქვეყანა იაპონიის წარსული მილიტარიზმის სიმბოლოდ მიიჩნევს. ეს გახლავთ იმ 14 ლიდერის მემორიალი, რომლებიც ომის დასრულების შემდეგ მოკავშირეების ტრიბუნალმა სამხედრო დამნაშავეებას ცნო. 67年 の歳月を経た今日მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან 67 წლის შემდეგ ვასრულებ დაპირებას, რომ ომი აღარ განმეორდება. იაპონია საერთაშორისო საზოგადოების წევრია და ეს ტრაფვის საყოველთაო მშვიდობას მთელ მსოფლიოში. ომმა ბევრი ძვირფასი ადამიანი წაგვართვა, კიდევ ერთხელ ღრმად წუხვარ უამრავ დაღუპულ ადამიანსა და მათ ოჯახებზე.
90 წლის ნაცისტ და სამხედრო დამნაშავეს უნგრეთში ექსტრადირება აღარ ემუქრება. ავსტრალიაში მცხოვრებმა სამხედრო კრიმინალმა ჩარლზ ზენტაიმ თავრობის წინააღმდეგ სასამართლო პროცესი მოიგო. უნგრეთის ხელისუფლება მას 1944 წელს ბუდაპეშტში ებრაელი მოზარდის ცემით სიკვდილს შეუდებს ბრალს. ავსტრალიის უმაღლესმა სასამართლომ უარი განაცხადა ნაცისტის ექსტრადირებაზე იმ მიზეზით, რომ უნგრეთში ომის დროს არ მოქმედებდა კანონი სამხედრო დანაშაულის შესახებ. ზენტაი ავსტრალიაში 1950 წელს ჩავიდა და ბუდაპეშტში მკვლელობამდე ერთი დღით ადრე დატოვა. Hard to take it in. საკმაოდ რთული განხილვა იყო. თანაც ასეთ მოკლე დროში. სასამართლოს გადაწყვეტილებით კმაყოფილები ვართ. ეს გამარჯვება იყო. ეგვიპტეში 14 შეერაღებულ ისლამის დახვრეტენ გასულ წელს ქალაქ ალ-არიში პოლიციისა და ბანკის შენობებზე თავდასხმისთვის ბრალდებული ისლამისტი მებრძოლები სასამართლოს წინაშე წარსდგებიან. თავდასხმას ათობით ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. შეგახსენებთ, რომ ბოლო შეტაკება ტერორისტ ისლამისტთა დაჯგუფებასთან ეგვიპტე ისრაელის საზღვრის საგუშაგოზე რამდენიმე დღის წინ მოხდა. მას 16 ჯარისკაცის სიცოცხლე შეეწირა და სინაის ნახევარკუნძულზე ეგვიპტის არმიის მასშტაბური სამხედრო ოპერაცია მოხდა. თამბაქოს საწინააღმდეგო უპრეცედენტო კანონი ავსტრალიაში ამერიდან სიგარეტი მწარმოებლის სახელისა და ლოგოს გარეშე გაიყიდება. სასამართლომ დააკმაყოფილა ავსტრალიის მთავრობის ინიციატივა, რაც კომპანიებს აიძულებს სიგარეტი ერთნაირ მწვანე ყუთებში გაყიდონ, თუმცა შეფუთვაზე რჩება ნიკოტინის მავნებლობის შესახებ ინფორმაცია. თამბაქოს მწარმოებელთა წინააღმდეგობამ შედეგი ვერ გამოიღო და ახალი კანონი ძალაში დეკემბრიდან შედის. This is a victory for all. თამბაქოს შეფუთვის ერთფეროვნების შესახებ კანონის მიღება ყველა იმ ოჯახის გამარჯვებაა, ვისაც ახლობელი ადამიანი თამბაქოს მოხმარებით გამოწეული დაავადებით გარდაეცვალა. კარგი გადაწყვეტილებაა. არა მგონია ამ კანონმა თამბაქოს მწარმოებლების მოგება შეამციროს, როგორც ეს გონიათ. წეველი თამბაქოს მაინც იყიდის, მიუხედავად იმისა, თუ რა ფერისაა შეფუთვა და რა წარწერაა მასზე. გიგანტური პითონი ფლორიდაში თითქმის 6 მეტრის სიგრძის ქვეწარმავალს მუცელში 87 გვერცხი აღმოაჩინა. მეცნიერების განცხადებით, გველის ჯანმრთელობა საფრთხე არ ემუქრება გამოკვლევების დასრულების შემდეგ გველს მუზეუმში გამოფენენ. პითონების რაოდენობა ფლორიდაში ათობით ათასს აღწევს. არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში ტანგოს მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყო. მოცეკვავები მთელი მსოფლიოდან იკრიბებიან. ტანგოს ჩემპიონატის მოყვარული ტურისტების რაოდენობა არგენტინის დედაქალაქში ყოველწლიურად მატულობს. ფესტივალი დამსვენებლებს თავისუფალ წარმოდგენებს, ტანგოს მასტერკლასებს, კონფერენციებს, ფილმებსა და სხვა ღონისძიებებსაც სთავაზობს. ჩემპიონატის ფინალები 28 აგვისტოს გაიმართება. Bueno, creo que es un evento que Picrob es festivali qualtvis savsia siurprizebit. Ak tango srulat tsarmochindeba. Tango mtlianat tskhovrobis seulitsekva. Chemtvis sruliade natelia ratoma festivali popularuli da ratom isidas qvela taobis zarumatkenas. Qualtlivrat festivali uketesi xteba. Qualtvis asiamovno ak mosla. Kargia khalkhma itsodes rom Argentinashi tangos msoplio chempionati tardeba. Ak nakhovt zvel monatsileebs, akhlebs da matats visats surs rom motsekvave gamovides.